საპოლიციო ინფრასტრუქტურის განახლების პროექტის ფარგლებში შიდაგან საქმეთა მინისტრმა გიორგი გახარიამ ბოლნისის რაიონული სასამართლოს ახალი შენობა გახსნა. Policiers მშენებლობა გასული წლის ზაფხულში დაიწყო და თანამედროვე სტანდარტებს სრულად შეესაბამება. Შენობა 40 თანამშრომელზეა გათვლილი. Მოწყობილია დეტექტივებისა და გამომძიებლების სამუშაო სივრცე. Დასაკითხი: ამოსაცნობიდან ნივთმტკიცებების ოთახები. Შენობა ასევე ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის. Ეს არის ძალიან კარგი ინფრასტრუქტურული პროექტი. აქ იმსახურებს 40 პოლიციელი, რომელიც მოემსახურება ამ დიდ რაიონს. დაახლოებით 60000 მოქალაქეს. აქ არის სრულად მოწყობილი თანამედროვე ინფრასტრუქტურა იმისთვის, რომ ჩვენმა პოლიციელებმა ღირსეულად შეასრულონ თავისი მოვალეობა. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ მსგავსი შენობები სხვადასხვა შემთხვევებში სხვადასხვა ზომის წელს დაიწყება და დასრულდება. პოლიციის ახალი შენობები გომში, მესტიაში, წალენჯიხაში, პანკისში, ბაკურიანში და დღეს წელს აუცილებლად დაიწყებთ ბათუმში. Policiis ახალი შენობის მშენებლობას და ეს იქნება ესეთი სავიზიტო ბარათი აჭარის პოლიციის